კონკურენციისა და სახელმწიფო შეწყვეტების სააგენტომ კომპანია Stereo Plus-ის შავ სიაში შეიყვანა. სააგენტოს ვებგვერდზე კომპანიის შავ სიაში რეგისტრაციის მიზეზად სახელმწიფო შეწყვეტების შესახებ ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებების არასრულად შესრულებაა დასახელებული. სააგენტოს ინფორმაციით Stereo Plus-მა აჭარის მთავრობის საქველუწყებო დაწესებულება ტელევიზიისა და რადიომაუწყებლობის დეპარტამენტს სათანადო მომსახურება ვერ გაუწია. შავ სიაში შესვლის გამო შეპეს Stereo Plus-ი ერთი წლის განმავლობაში ტენდერებში მონაწილეობას ვეღარ მიიღებს. აჭარის ტელევიზიას 4 წელი არ ამსახურებდი. აი ამის შემდეგ ჩვენ შევატყობინეთ, რომ რა ვქნათ მეთქი ფოსფატო მდგომარეობაში ვართ, როგორც კი დასრულდება ეს ამბავი, რა შემი აღგდგეთ მეთქი. აი დეოკუპაციის შემდეგ, როცა ჩამოვარეს ტერიტორიის იმენდაზიანება, ხო, დღემდე ვერ აუდივართ მაგის გაკეთებას. სარემო ქსელი და დაზიანებულია ეს შიგნით სისტემებში ნაწილი, როგორც ისეთ მოიპარეს კომპიუტერები, რაღაც კოდები წაღებულია. პროცესის დგომარეობაში ვრცხადია, რომ ვერ იმას ვისაუბრებ, მაგრამ მედია ახლა ეს რო სხვა ორგანიზაცია ყოფილიყო, არ გამიგვერდებოდა და იმის მაგალითად გვერდში დაგიდგეს რაღაცა იმასაკენას, ჯარინები დაუკისრებია ჩვენთვის და რაღაც შეხედვების შავსიებში შეუყვანილოთ და ასე შემდეგ. მხოლოდ და მხოლოდ სასამართლოებად, მხოლოდ და მხოლოდ. ბოლოში გამოჩნდება ალბათ ამ ჯარიმასაც ასეც გამოკისრებენ, ესეც ზარალი იქნება ჩვენთვის და საერთო ზარალის სიაში მოვიგულისხმებთ.